comunicatiis dros auchilobad unda vaxsenot is sapekhurebi, romelits ushualot ai am kontaktis damqarebis protsesshi aris chadebuli, am konkretuli sapekhurebis gatsnobiereba khshirad arts ki xteba, magram realurad aghmichda, rom gantsakutrobit menedjeristvis zalyan mishnolovania daitsvas titouli sapekhuri, rodesats amqarebs kontakts, tundats molaparakebis dros da pirveli sapekhuri es gakhlot kontaktis damqarebis sapekhuri, am dros pirovnebat stilobs rom შევიდეს ურთიერთობაში ადამიანთან, ღიმილით, თვალით კონტაქტით, მისალმებით, გაცნობით, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს პირველი შეხვედრის სტრესი მოუხსნათ ადამიანს და კონტაქტი დამყარდეს ეფექტურად და გაგრძელდეს ეს კონტაქტი პოზიტიური კუთხით. ინფორმაციის გაცვლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ეს არის ერთ-ერთი საფეხური კომუნიკაციის პროცესში, თუ როგორ ხდება ინფორმაციის მოწოდება, უნდა აუცილებლად ჩავეძიოთ და დავაზუსტოთ კონკრეტული დეტალები, რომ ამოვიღოთ ინფორმაციასთან დაკავშირებით, შემდეგი საფეხური ეს გახლავთ ალტერნატივების შეთავაზება, რომლის დროსაც ხდება ორი ან მეტი იდეის განვითარება და შემდგომ მოსაუბრე, როდესაც აწვდის ორ ან მეტ იდეას, ასე ვთქვათ, მსმენელი იდეები და ნაკეთებს შერჩევას, ალტერნატივები და ნაკეთებს შერჩევას, იღებს გადაწყვეტილებას მიწოდებული ალტერნატივებიდან და ახდენს კონტაქტის დასრულებას, ანუ კომუნიკაციის დასრულებას. კომუნიკაციის დაწყების და დასრულების ეტაპი ორივე არის ძალიან მნიშვნელოვანი, არსებითად მნიშვნელოვანი და მინდა გითხრათ, რომ ხშირ შემთხვევაში კონტაქტის, ასე ვთქვათ, შემდგომი გაგრძელების უზრუნველყოფასაც ახდენს ის, თუ რამდენად პოზიტიურად განვავითარე ჩემი კომუნიკაციის პროცესი, რამდენად კარგადაც დავიწყებ, იმდენად ეფექტურად გაგრძელდება კომუნიკაცია და რამდენად ეფექტურადაც დავასრულებ, იმდენად დიდი იქნება ალბათობა, რომ შემდგომში კიდევ მომინდეს ამ ადამიანთან კომუნიკაციის დამყარება და ეს მენეჯერმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. რაც შეეხება ფაზებს, რომელიც კომუნიკაციის დროს არის ჩართული, პირველი ეს გახლავთ წყარო, თუ ვისგან მომდის ინფორმაცია, მეორე ეს გახლავთ ინფორმაცია, ანუ ის კონკრეტული შინაარსი, რაც მომდის პირისგან, არხი, რისი საშუალებითაც მომდის ინფორმაცია და მიმღები, ანუ ვინც იღებს ინფორმაციას. აი ეს თითოეული კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი კომუნიკაციის პროცესში. Მინდა გითხრათ, რომ ეს არის თანაბრად მნიშვნელოვანი კომპონენტები და თითოეული ცვლილება საბოლოოდ აისახება შედეგის ცვლილებაზე. ანუ თუ მე შემეცვალა წყარო, პირი, ვისგანაც ინფორმაცია მომდის, არ შემეცვალა ინფორმაცია, არ შემეცვალა არხი და უცვლელი დამრჩა მიმღები, შედეგი მეცვლება. მნიშვნელოვანი არის, ვისგან მომდის ინფორმაცია და აღმოჩნდა, რომ რაც უფრო მეტად ავტორიტეტული პიროვნებისგან ვიღებ ინფორმაციას, მით უფრო მეტად ღია ვარ ამ კონკრეტული შინაარსის მიმართ და ხშირ შემთხვევაში აბსოლუტურად უპირობოდაც ვყლაპავთ, როდესაც ინფორმაცია მომდის ავტორიტეტისგან. თუ მეცვლება ინფორმაცია, ცხადია, შედეგზე აისახება ცვლება. თუ მეცვლება არხი, და ეს არის ძალიან საინტერესო, არხის ცვლილება, ჩვენ შესაძლებელია ინფორმაცია უშუალოდ პირისგან მივიღოთ, შესაძლებელია ინფორმაცია მივიღოთ სატელეფონო საუბრით, მეილის საშუალებით, ფოსტის საშუალებით და ასე შემდეგ. აი ეს აღმოჩნდა, რომ არხის ცვლილება განაპირობებს შედეგის ცვლილებას და რაც უფრო მეტად, ასე ვთქვათ, სანდო არის არხი, რაც უფრო მეტად სანდო არის წყარო, მით უფრო მეტად მიმღებები ვართ ინფორმაციის მიმართ. აქ შემთხვევაში მენეჯერის სანდოობა და არხის სანდოობა ინფორმაციის მიმღებლობას განაპირობებს, ასე ვთქვათ, და მიმღები პირი, რომელიც იღებს ინფორმაციას, რასაკვირველია, მისი ცვლილება საბოლოო შედეგის ცვლილებაზე ცალსახად აისახება. ოთხი ფაზა, რომელსაც კომუნიკაციის პროცესში გავდივართ. ჩვენ როდესაც პიროვნებები, ადამიანები ვამყარებთ ურთიერთობას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ეს ოთხი ფაზა კონტაქტის სამყარების დროს და პირველი ეს გახლავთ შინაგანი სამყაროდან გარეგანზე გადართვა, რომელშიც იგულისხმება, რომ როდესაც ადამიანს ჩვენ მივმართავთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ არა საკუთარ ინტერესებზე ხაზგასმას, არამედ მის ინტერესებზე ხაზგასმას. ანუ აი ამ კომუნიკაციის პროცესში ის რა სარგებელს ნახავს. კონტაქტში შესვლა, ანუ უშუალოდ ინფორმაციის მიწოდებას ვახდენ შემდეგ, რა ინფორმაციაც მინდა რომ გადავცეთ, ასე ვთქვათ, არგუმენტების მოძიება, მისთვის რატომ არის ეს კონკრეტული ინფორმაცია მნიშვნელოვანი, რატომ უნდა მოისმინოს და რატომ უნდა მიიღოს ეს ინფორმაცია, აი ამაზე ვაკეთებ არგუმენტირებას და კონტაქტიდან გამოსვლა. აქ იგულისხმება მადლობის გადახდა, დამშვიდობება და ასე შემდეგ. ანუ თითოეული აი ეს ფაზა, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის პროცესში არსებული, არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ შედგეს პოზიტიური კონტაქტი და ეს
სასურველია რომ მენეჯერებმა კონტაქტის დამყარების დროს გაითვალისწინა და თუ უნდათ რომ რაიმე ფაქტთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაციასთან მიმართებაში დადგეს პოზიტიური შედეგი, აი ამ თანმიმდევრობით მოახდინონ კომუნიკაციის პროცესის წარმართვა. Comunicații procesi, chartuli aris, gargoli, azit cu atât chelishemșleli factorebi, agresiv de boli barierebi, romelit mindarom canuichilo, tap iruli chelishemșleli barieri, este cahlaut halo efecti. Halo efecti este aris iruliș tabajdileba, romelit cuengu ekmneba adamienis danahuistanave, irti concretuli, twalși satsemi, romelit cuengdava pixiret, imnișnidan gamum dinare. Eșeit lebai cos chatsmi stilis, iarulis manera, metkolebis manera, კონკრეტული აქსესუარი და ასე შემდეგ. Ნებისმიერი დეტალი, რომელიც შთაბეჭდილებას გვექმნის მის პიროვნულ მახასიათებელზე, ეს ჩვენთვის არის პირველი შთაბეჭდილება, ეს არის ეგრეთ წოდებული ჰალო ეფექტი, რაც შეიძლება არ იყოს სწორი და ამან კომუნიკაციის პროცესში ჩვენ ხელი შეგვიშალოს. Შემდეგი ბარიერი, ეს გახლავთ პროექცია. Პროექცია ეს არის დაცვითი მექანიზმი, რომლის დროსაც საკუთარ ნეგატიურ გამოცდილებას, საკუთარ წარუმატებლობას ხშირ შემთხვევაში მივაწერთ გარე ფაქტორებს. Gare ფაქტორებს, რომელიც ჩვენს კონტროლს არ ექვემდებარება და შესაბამისად ამით ჩვენ ასე ვთქვათ პასუხისმგებლობას ვირიდებთ და ვამბობთ რომ ეს რაღაც ცუდი რომ მოხდა არის gare ფაქტორების ბრალი და არა ჩემი ბრალი. Რაც შეეხება შემდგომ ბარიერს, ეს გახლავთ სტერეოტიპები. Სტერეოტიპი ჩვენ ვეძახით ტვინის ხაფანგს რესურსის დაზოგვის მიზნით, ჩვენ ასე ვთქვათ ტვინში გვაქვს ეგრეთ წოდებული სქემები კონკრეტული ჯგუფების მიმართ და ჩვენ შეიძლება სტერეოტიპული ხედვები ქონდეს კონკრეტული სოციალური წრის წარმომადგენლების მიმართ, სხვადასხვა რასის ადამიანების, სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლების მიმართ. სქესთან მიმართ გვაქვს გარკვეული სტერეოტიპული ხედვები და ჩვენ ხშირად გვითქვამს მსგავსი ფრაზები, რომ მაგალითად ეს კონკრეტული საქმიანობა არის მამაკაცისთვის განკუთვნილი, ეს კონკრეტული საქმიანობა კი არის ქალბატონისთვის განკუთვნილი. Ანუ სქეს გენდერულის განსხვავება ამ მიმართულებით გვაქვს. Სტერეოტიპი ეს არის წარმოდგენა, რაც გვაქვს კონკრეტული ჯგუფის მიმართ და თუ ჩვენ დავინახეთ ამ ჯგუფის მსგავსი ადამიანი, ყველაფერს მივაწერთ რაც ვიცით ჯგუფზე. Ეს რა თქმა უნდა ხშირად არის შეცდომის წყარო, რადგანაც შეიძლება ყველაფერი არ გამართლდეს ამ ადამიანის მიმართ ინდივიდუალური მიდგომა არ გამოვიჩინოთ და თუ ჩვენ გვაქვს ცუდი წარმოდგენა ჯგუფზე და ამ ადამიანში დავინახეთ ამ ჯგუფის ცვის დამახასიათებელი კონკრეტული ნიშნები, მაშინ მასზე ჩვენ ვიქმნით რეალურად ნეგატიურ წარმოდგენას ისე, რომ მასთან ჩვენ ჯერ კონტაქტი არ დაგვიმყარებია. Დისონანსი, კოგნიტური დისონანსი, ეს არის წინააღმდეგობა საკუთარ თავთან, რომელიც გვექმნება მაშინ, როდესაც ჩვენ ვიქცევით იმის საწინააღმდეგოდ, როგორი შეხედულებები და ღირებულებებიც გვაქვს, ან მეორე სიტუაციაში სხვა იქცევა იმის საწინააღმდეგოდ, როგორი შეხედულებებიც მის შესახებ ჩამოგვიყალიბდა და განგვიმტკიცდა მრავალ გზის. დისონანსი ეს არის ყველაზე არაკომფორტული ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ემოციური მდგომარეობა, რომლის გადაწყვეტას ჩვენთვის არის ძალიან სასწრაფო და ისერად უნდა მივიღოთ, ასე ვთქვათ, გადავდგათ ქმედითი ნაბიჯები, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ შევცვალოთ დამოკიდებულება ქცევის მიმართ და თუ ჩვენ მოვიქცეთ ჩვენი ღირებულებების საწინააღმდეგოდ, ამ დროს ვამართლებთ საკუთარ ქცევას. Თუ სხვა მოიქცე ჩვენი შეხედულებების საწინააღმდეგოდ, შესაძლებელია შევცვალოთ ქცევის მიმართ აზრი, ანუ ქცევა გავამართლოთ, ან შევიცვალოთ პიროვნების მიმართ დამოკიდებულება, რომ ჩვენი დისონანსური მდგომარეობა ასე ვთქვათ დასრულდეს და გადავიდეთ კომფორტის ზონაში. Ჩვენ როდესაც საუბრობთ ხშირ შემთხვევაში ვახდენთ წინადადებების ფორმულირებას და ეს ფორმულირება შეიძლება იყოს ნეგატიური წინსართებით ან პოზიტიური. Ვამბობთ რომ მაშინ როდესაც პოზიტიურად ვახდენთ წინადადებების ფორმულირებას, უფრო მეტად მისაღები, გასაგები და მოსაწონი არის ადამიანებისთვის, ვიდრე მაშინ როდესაც ნეგატიურ ფორმულირებას ვახდენთ და ამ დროს ჩვენ ვცვლით არა შინაარსს, არამედ უბრალოდ ფორმულირებას ვცვლით წინადადებებს. Ერთი და იგივე შინაარსი შეიძლება მივიღოთ პოზიტიური ფორმით ან ნეგატიური ფორმით და მაშინ როდესაც არის ნეგატიურად ფორმულირებული წინადადება, მის მიმართ ტვინი პირდაპირ გვეუბნება არას, ანუ აპროტესტებს და აქვს მიუღებლობა ამ კონკრეტული წინადადების. ამიტომ ვეცადოთ რომ წინადადებები ვაფორმულიროთ არას, ვერას, არ შემიძლიეს გარეშე, რომ უფრო მეტად მისაღები და გასაგები იყოს ადამიანებისთვის. Როდესაც ვართ იძულებულები რომ გადავცეთ ნეგატიური შინაარსი, ანუ ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ? Ჩვენ
ყოველთვის ვერ ავირიდებთ თავიდან არას ვერას გამოყენებას, ამ დროს ჩვენ შეიძლება რამოდენიმე, ესე ვთქვათ, კარგად გატესტილი ხერხი გამოვიყენოთ, რომ ადამიანის მეორე მხარის უკმაყოფილება ავიცილოთ თავიდან. Პირველი, ჩვენ შეიძლება დავასწროთ მის ნეგატიურ ემოციებს და თუ რაღაც ცუდ ამბავს ვამბობთ, ამ შემთხვევაში პირველი ჩვენ ვთქვათ, რომ ძალიან ვწუხვარ, მე ძალიან განვიცადე. Ანუ ეს განაპირობებს იმას, რომ ჩვენი მოსაუბრე, თანამოსაუბრე, ემოციებს შედარებით უფრო მეტად გააკონტროლებს და იმდენი ბრაზის ემოცია არ დაგროვდება, რაც სხვა შემთხვევაში შეიძლება გამოგვეწვია. მოვახდინოთ მე ფორმულირება, მაგალითად, მე ძალიან განვიცადე, მე ძალიან ბევრი ვეცადე, რომ რაღაც სხვანაირად გამოსულიყო, მაგრამ არ გამოვიდა და ასე შემდეგ. Ვიყო დღია და პატიოსანი და ავუხსნათ სიტუაცია რეალურად რა ხდება და უფრო ისეთ სიღრმეებში ჩავახედოთ, რომ მას არ ქონდეს უკმაყოფილების განცდა და ინფორმაციული ვაკუუმი, რაც მთავარია, და დავასაბუთოთ ჩვენი ნეგატიური გადაწყვეტილება ან პრობლემა. Ამით თავიდან ავიცილებთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ბრაზის ემოციის დაგროვებას და უფრო მეტად მისაღები იქნება ჩვენს მიერ მიწოდებული ნეგატიური ინფორმაცია. Ჩვენ ვისაუბრეთ ვერბალური კომუნიკაციის შესახებ და ვერბალურ კომუნიკაციაზე, როდესაც ვსაუბრობთ, შეუძლებელია არ ვახსენოთ არავერბალური კომუნიკაცია. Ეს არის კომუნიკაციის მეორე ფორმა, რომელიც, ასე ვთქვათ, ავსებს და მნიშვნელოვან ინფორმაციას გვაწვდის ადამიანის შესახებ, მისი პიროვნების შესახებ ხშირად, და გარდა ამისა ვერბალურად მოწოდებულ ინფორმაციას უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ფუთავს ეს არავერბალური ჟესტიკულაცია, სხეულის ენა, მიმიკა, დგომის მანერა, სიარულის მანერა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ის დეტალები, რომელსაც ჩვენ მოვიაზრებთ არავერბალურ კომუნიკაციაში, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ კომუნიკაციის პროცესზე, აქ აუცილებლად ერთობლივად უნდა განვიხილოთ ვერბალური და არავერბალური, აუცილებლად კონტექსტი უნდა გავითვალისწინოთ, კონკრეტული სიტუაცია უნდა გავითვალისწინოთ. სასურველია, რომ როდესაც არავერბალურს ვაკვირდებით, დავაკვირდეთ არა მხოლოდ სახის მიმიკაზე ან დგომის მანერაზე, არამედ შეთანხმებულად ყველა კომპონენტი უნდა მოვიცვათ და ყველაფერს უნდა დავაკვირდეთ და აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ კულტურათა შორის განსხვავება, ვინაიდან და რადგანაც კულტურათა შორის სხვაობა ჟესტიკულაციაში არის მნიშვნელოვნად გამოხატული და თუ ჩვენ სხვა კულტურის წარმომადგენელს ვესაუბრებით, კონკრეტული ჟესტი შეიძლება აბსოლუტურად მიუღებელი იყოს მათთვის და შეურაცხმყოფელადაც კი მიიღოს ჩვენს მიერ გამოხატული კონკრეტული მიმიკა მაგალითად. არავერბალური კომუნიკაცია ინფორმაციის მიღების დროს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როდესაც ჩვენ ინფორმაციას ვიღებთ, გავითვალისწინოთ ვიზუალური კონტაქტი და ვუმ თრომ თვალით კონტაქტი კომუნიკაციის პროცესში არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი და ეს მუდმივად უნდა იყოს შენარჩუნებული. უნდა მივაქციოთ ყურადღება პიროვნებათ შორის სივრცეს და თუ ჩვენ ძალიან ახლოს დგევართ ადამიანს, ამით დისკომფორტი არ უნდა შევექმნათ და რაღაც გარკვეული მანძილი უნდა დავიცვათ მოსაუბრეებმა, სახის გამომეტყველების ცვლილებაზე უნდა დავაკვირდეთ, რაც ჩვენთვის არის ერთგვარი სიგნალი, თუ რამდენად მოსწონს, თუ არ მოსწონს, იღებს თუ არ იღებს ჩვენს მიერ მიწოდებულ ინფორმაციას, და უნდა გამოვხატოთ არავერბალური ჟესტები მოსმენის და დათანხმების ნიშნად, თუნდაც უბრალოდ თავის დაქნევით. ინფორმაციის გაცემის დროს ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციოთ საკუთარი ხმის ტონს. Როგორც აღმოჩნდა, შესაძლებელია ერთი და იგივე ინფორმაცია სხვადასხვა ტონალობით აბსოლუტურად განსხვავებულად იქნეს აღქმული მეორე მხარის მხრიდან. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვაკონტროლოთ ტონი, თუ როგორი ტონით ვაწვდით ინფორმაციას, უნდა ვაკონტროლოთ საუბრის სისწრაფე, რომ ეს იყოს აღქმადი, არ უნდა იყოს არც ძალიან სწრაფად მიწოდებული ინფორმაცია და არც ძალიან ნელა, და აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ სახის გამომეტყველება და უნდა ეცადოთ, რომ საუბრის პროცესში მოსაუბრის მსგავსად დავდგეთ, თუ დავჭდეთ, თუ მიმიკები იყოს მსგავსი, რადგანაც როგორც კლუბები გვიჩვენებს, როდესაც გვაქვს არეკლილი პოზიცია და ვემსგავსებით ჩვენ თანამოსაუბრეს, ამ დროს ურთიერთგაგება უფრო მეტია მოსაუბრეებს შორის. გასათვალისწინებელი რამოდენიმე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია. Პირველი, ეს გახლავთ, საუბრის დროს მოვერიდოთ თითების წვალებას, ხელების სრესვას, ტკაცუნს და ასე შემდეგ, რაც არ არის რეკომენდირებული და არ არის სოციალურად მისაღები. მოვერიდოთ საჩვენებელი თითის დემონსტრირებას და თუ რაიმე გვინდა რომ ვანიშნოთ ადამიანს, მაშინ მთლიანი მტევნით მივანიშნოთ კონკრეტული საგნისკენ თუ კონკრეტული რაღაც მოვლენისკენ და
maximalurat moveridot, sahestan, gasakutrabit, kipirtan, helebis, hirat mitanes, as shezleba, miurebeli, hos, masaopristus. Emoțiebi, romelit, saopris procesi, shezleba, camogosahos, esaris, istiritadi, ekusi, bazisuri emoție, romelit, titmis, ola cultura și kudeba, magram radkmaunda, esaris, alien individualuri, ironebidam, ironebam de shezleba, gesticulația, de mimica, shegwetualas, desuarut, cutromari universaluri, es, ubralot, vambotrom, beur cultura și moctam emoție, bis identificireba, tumțara, mudenime. Recomandăția să vă emoțiepte de cafșirepit, emoție pe care pirobe să ademeniți cțeaz concretul situația și de unde șeveța de trom ademea și magalte de argamoviți od negativuri emoțiuri ponirom, ce însmi mărtragat sudic ceva argan horțiel des, agmește rom nebismierii emoție și îți leva ca ucin de asta agedra să ademeniți, de nebismierii emoții camuhatoare și să-ți lebeli, magram are nebismierii pormit. Anu, vela forma are aris misagabi socialurat, am dus negau Toaletinat, rețet sau abrupt, da, mi-tu metes toarizit negativuri emoție, bici amasoli, da, mi-u ce tada mi-a sa șuale, pe cam uhatos rasec ganit dis, mă usminat, da, axnobi intrăm, tana axnobt maske smit misi, brazis sevdis mizezi. Esarit alien șnulovani, rețet, adamiani grznobs, rom chuen gvesmis misi. Escase cu trebuit managerul meu de gai toaletinat, rețet, managerii tana u grznobs, tana mșomas, colegas, esarit alien didim hardacera, da, mișnulovna. Dăm tirips negativuri emoțiile bise, cam o hotuie sigur și rezeda albatobas.